დაბადების წიგნში თავი მესამე, ჩვენ ვხედავთ, რომ ღმერთმა ევა შექმნა. სახელის ევა მნიშვნელობა სიცოცხლე არ არის. ბიბლია ამბობს, ის არის დედა ყოველი ცოცხალისა. მოდით, გადავხედოთ ღვთისმსწავლებას დაბადების წიგნის მე-3 თავის მე-14 მუხლში. და უთხრა უფალმა ღმერთმა გველს. რას წარმოადგენს გველი? ეშმაკი ანუ სატანა. ღმერთმა გველს უთხრა. რადგან ეს ჩაიდინე, დაწყევლილი ხარ შენ მხეცთა და მინდვრის ყველა ცხოველთა შორის. მუცელზე იხოხებ და მტვერს შეჭამ მთელი შენი სიცოცხლე. და რას გააკეთებს ღმერთი? ჩამოაგდებ მტრობას შენსა და დედაკაცს შორის და შენს თესლსა და მის თესლს შორის. ის თავს გაგიჭეჭყავს და შენ მას ქუსლს დაუგესლავ. ეს არის ის, რაც ღმერთმა თქვა. სამყაროს შექმნის დროიდან სატანასა და ევას, რომელსაც ყოველი ცოცხლის დედას უწოდებენ, მტრობა ჰქონდათ ერთმანეთს. არ არის მრავალი რელიგიური ადამიანი მთელ მსოფლიოში, როგორიცაა ბიბლიის მკვლევარები და ექსპერტები, რომლებიც სწავლობენ ბიბლიას. მიუხედავად ამისა, ღვთის ეკლესია ერთადერთი ეკლესია, რომელიც ასწავლის ჭეშმარიტებას ღმერთი დედის არსებობის შესახებ. ბიბლიის მეშვეობით ღმერთი გვაუძებს იმ ფაქტს, რომ არსებობს არა მხოლოდ ღმერთი მამა, არამედ ღმერთი დედაც. სატანას არასოდეს სურს, რომ ღმერთი დედის არსებობა დედამიწაზე მყოფმა ადამიანებმა იცოდნენ. მოდით დავამტკიცოთ საკითხი ღმერთი დედის შესახებ გალატელებში თავი მე-4. მე-4 თავში 26 მუხლში ნათქვამია. ხოლო ზენა იერუსალიმი თავისუფალია, ის ყველა. და ვინ არის ის? ჩვენგანის დედა. ზენა იერუსალიმი ნიშნავს, რომ ის სამოთხეშია. ხოლო ზენა იერუსალიმი თავისუფალია, ის ყველა ჩვენგანის დედა. როდესაც იესო ასწავლიდა უფლის ლოცვას 2000 წლის წინ, მან თქვა, რომ ჩვენი მამა ზეცაშია. ამით მან განმარტა ჩვენი ურთიერთობა ღმერთი მამასთან. არსებობს არა მხოლოდ მამა ღმერთი, არამედ ღმერთი დედაც. ღმერთი გვასწავლის ამ ფაქტს მისი შექმნილი ყველაფრის პრინციპების ხაზგასმით. როგორც ხორციელი დედა აძლევს ფიზიკურ სიცოცხლეს ამ დედამიწაზე, ასევე ჩვენი სულიერი ცხოვრება მოცემულია ჩვენი სულიერი დედის მეშვეობით. ღვთისნება რომ გვჯეროდეს, ღმერთი დედაც რომ არსებობს. ვირწმუნოთ ღმერთი მამა და ღმერთი დედა, რათა დაუბრუნდეთ ჩვენს მარადილ სახლში ცათასასუფეველში. დიდი მადლობა.